ვირუსების სეზონი, როგორ დავიცვათ თავი და სწრაფად დაუბრუნდეთ ძალებს. ახლა ვირუსების სეზონია, გარშემო ყველა თითქმის ავადდება, გაციება, გრიპი, სისუსტე, ტემპერატურა. ბევრი ფიქრობს, ვირუსი გადავიტანე და მორჩა, მაგრამ რეალურად ხშირად ასე არ არის. ორგანიზმი რჩება დასუსტებული და მალე ისევ შეიძლება დაავადდეს. რატომ ავადდებიან ადამიანები ხშირად ვირუსული ინფექციებით? საქმე იმაშია, რომ ვირუსის დროს ორგანიზმს სჭირდება არა მხოლოდ სიმპტომების მოხსნა, არამედ იმუნური სისტემის სწორი მხარდაჭერა. თუ იმუნიტეტი ვერ ახერხებს სრულფასოვან რეაგირებას, ორგანიზმი ვერ ასწრებს სრულ გამოჯანმრთელებას და ვირუსი ხშირად ისევ ბრუნდება. რა შეცდომებს უშვებთ ხშირად? ყველაზე გავრცელებული შეცდომაა ტემპერატურის დაწევა, ტკივილგამაყუჩებელის ხშირი მიღება და ვირუსული ინფექციების ფეხზე გადატანა. ამ დროს ორგანიზმი ბოლომდე ვერ ებრძვის ვირუსს, გამოჯანმრთელება ხანგრძლივდება, რჩება სისუსტე და ენერგიის ნაკლებობა. რა სჭირდება ორგანიზმს რეალურად? ორგანიზმს არ სჭირდება იძულებითი სტიმულაცია, მას სჭირდება მხარდაჭერა, რათა თავად შეძლოს იმუნური დაცვის ჩართვა და თვითრეგულაცია. რატომ შეიძლება გამოვიყენოთ ბიორეგულაციური პრეპარატი ენგისტოლი? ენგისტოლი არის პრეპარატი, რომელიც ეხმარება ორგანიზმს ვირუსებთან ბრძოლაში. მხარს უჭერს ბუნებრივ იმუნურ პასუხს, ხელს უწყობს უფრო სწრაფ და მსუბუქ გამოჯანმრთელებას, არ დგუნავს იმუნიტეტს, უსაფრთხოა როგორც პროფილაქტიკისათვის, ასევე მკურნალობისთვისაც. ეს არის არჩევანი მათთვის, ვისაც არ უნდა უბრალოდ გადაიტანოს ვირუსი, არამედ სწორად გამოჯანმრთელდეს. როგორ შეიძლება მივიღოთ ენგისტოლი პროფილაქტიკისათვის? თუ გინდათ ნაკლებად და იშვიათად ავადმყოფობა, ვირუსული სეზონის მშვიდად გადატანა, ორგანიზმის დაცვა წინასწარ, ენგისტოლი შეგიძლიათ მიიღოთ 1-2 ტაბლეტი ერთი-ორჯერ დღეში. ენის ქვეშ კურსი 2-4 კვირა, განსაკუთრებით ვირუსების სეზონზე. ხოლო ავადმყოფობის პერიოდში შეიძლება მიიღოთ, თუ ვირუსის სიმპტომები უკვე დაწყებულია, სისუსტე, შემცირება, ტემპერატურის მატება, ყელის ტკივილი, ამ შემთხვევაში ენგისტოლი მიიღება ერთი ტაბლეტი სამჯერ დღეში. დასაწყისში შეიძლება ენგისტოლის უფრო ხშირად მიღება, ერთი ტაბლეტი ყოველ 15 წუთში 2 საათის განმავლობაში. შემდეგ სტანდარტულად სამჯერ დღეში ენის ქვეშ საკვების მიღებამდე 20-30 წუთით ადრე. ეს ეხმარება ორგანიზმს, რომ ინფექცია უფრო სწრაფად და მსუბუქად გაუმკლავდეს. ვირუსული სეზონი ყოველთვის იქნება, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ აირჩიოთ ხშირი და დიდხანს ავადმყოფობა თუ ორგანიზმის სწორი დახმარება. ენგისტოლი ეს არის პრეპარატი, როცა გინდათ დაიცვათ თავი წინასწარ და მხარდაჭერა მაშინ, როცა ორგანიზმს ყველაზე მეტად სჭირდება.